პრეზენტაციაზე. ხო, კი ბატონო, მაგრამ განცხადა რომ არა, ხო, მე ბოლო წუთამდე ვიყავ პრეზენტაციაზე, ეს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამჩვევია გაქცევა არც ერთ თემის განხილვისგან. აა ბოლო წუთამდე ვიყავი და ბოლო ჩემი შეთავაზება, რაც იყო კახაკალაძის მიმართ პირდაპირ, აა უთხარით რომ პარასკევს მოვისმინოთ სიტი ინსტიტუტის მოსაზრება ამ გეგმასთან დაკავშირებით. შემდგომ უკვე შევადგინოთ სამუშაო ჯგუფი, რაშიც მზად ვართ რომ ჩვენ შევერთოთ და ფიქრობ რომ ყველა პოლიტიკური პარტია და ყველა სპეციალისტი ჩაერთვება. განსაზღვროთ ის პრობლემური საკითხები, რომელიც არის განსახილველი და დავთქვათ დრო, რომ მაგალითად მაისის ბოლომდე, სანამ ეს საკრებულოს ფაზა დაასრულებს ამ ასე ვთქვათ სესიებს, მაისის ბოლომდე თბილისმა მიიღოს გენერალური გეგმა. იქნება საკითხები, სადაც ვერ შევთანხმდებით, შეგვიძლია დათქმა გავაკეთოთ რამდენიმე